რატომ არის ძილი მნიშვნელოვანი ჩვენი ჯანმრთელობისთვის და როგორ მოქმედებს ძილის დარღვევა ნერვულ სისტემაზე. ძილის დარღვევას ბევრი მიზეზი შეიძლება ჰქონდეს, მაგალითად სხვადასხვა დროს დაწოლა, დაძინებამდე საქმიანობა, სტრესი, დიეტა, დაავადებები მთლიანობაში. როგორ აისახება ეს ყველაფერი ჩვენს ფსიქიკაზე? აი ამ ყველაფერზე სასაუბროდ შემოგვიერთდა სტუმარი ფსიქოლოგი ზაზა ვარდიაშვილი. გილამშვიდობისა ბატონ ზაზა. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზენებისთვის. ვიდრე მიზეზებზე ვისაუბრებდეთ, თუ რატომ ირღვევა ჩვენი ძილი ადამიანების ზოგადად, საინტერესოა რამდენად მნიშვნელოვანია სინამდვილეში ძილი. რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი? ალბათ საინტერესოა ამ საკითხით დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. იცით რა არის ძილი? არის მთავარი რეგულატორული მექანიზმი ჩვენი ცენტრალური ნერვული სისტემის და არა მარტო ცენტრალური ნერვული სისტემის დასვენების წყარო. ჩვენი ორგანიზმი აბსოლუტურად სხვა რითმზე გადადის. ძილის დროს ხდება აღდგენები, უჯრედების განახლება, ორგანოების განახლება, ანუ აი ესეთი უდიდესი ზეგავლენა გააჩნია. რაც შეეხება თვითონ ძილის მნიშვნელობას, ძილი მოქმედებს მეხსიერებაზე, ანუ მეხსიერების გადაწყობაზე და პირუდა ღრმაში გადატანა ძილის პროცესში ხდება. ძილის პროცესში ხდება თვითონ ემოციური, ჩვენი ემოციური სისტემის გადაწყობა, გადალაგება, ხომ? ასეთი ყველაფრის დალაგებას უწყობს ხელს რა ჩვენს ორგანიზმს. და საინტერესო რა არის იცით, რომ საკვების გარეშე გაცილებით მეტი ხანი შეუძლია ადამიანს გაძლოს, ვიდრე ძილის გარეშე. აი თუნდაც ეს არის, ხო, ანუ შესაძლებელია მესამე სამი დღე უძილობამ გამოიწვიოს ინსულტი და სხვა ბევრი მრავალი პრობლემა. დიახ, და სრულფასოვან ძილად რამდენი საათი ითვლება? ვთქვათ, ეს ალბათ ინდივიდუალურია და ასაკს გააჩნია, მაგრამ აი ესე ვთქვათ, რომ გითხრათ მაინც ზოგადი ფორმულა ამასთან დაკავშირებით. ცით რა არის ამასთან დაკავშირებით? სწორი ბრძანეთ, ადრე იყო რაღაცა რაოდენობრივი განსაზღვრა, დღეს ეს აღარ არის. ეს არის ინდივიდუალური, არის ადამიანების ორგანიზმსაც აღდგენისთვის ჭირდება 5 საათი, არის ადამიანები, არიან ადამიანები, ვის ორგანიზმს შეიძლება 8-10 საათიც არ იყოს. ანუ ეს არის მკვეთრად ინდივიდუალური. აქ მნიშვნელოვანია მეორე რამ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბიოლოგიურ რითმთან იყოს თანწყობაში ჩვენი ძილი. ანუ დღის ძილი არავითარ შემთხვევაში იმ ეფექტის მომტანი არ არის, როგორიც ღამის ძილი. ზოგს გონია, რომ ღამის ძილს აინაზღაურებს დღის ძილით, რაც შეცდომაა. რა თქმა უნდა. ზოგჯერ უფრო ადუნებს, ხო, ეს საკუთარ თავზე ალბათ გამოგვიცდია, რაღაცნაირად თითქოს ენერგიას გაცლის. რა თქმა უნდა, ამიტომ ღრმა ძილის სტადია, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია თვითონ ძილის პროცესში, რა დროსაც ხდება, აი რაც ვთქვით, ეს ორგანოების განახლება, საჭმლის მომნელებელი და სხვა სისტემების აღდგენა, მხოლოდ და მხოლოდ ადამიანების უმეტესობას მხოლოდ და მხოლოდ ღამის ძილის დროს აქვს. დიახ. აი გეგიმ ჩამოთვალა დასაწყისში მიზეზები, რაც შეიძლება იწოვდეს უძილობას. აი თქვენ რას დაამატებდით? რა შეიძლება იყოს? აი უფრო ხშირად რა არის ხოლმე თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე უძილობის მიზეზი და ძილის დარღვევების? ცით რა ძალიან მოიმატა ბოლო პერიოდში ამ უძილის სამნიებმა. გვაქვს ხელოვნურად შექმნილი, გვაქვს ასაკობრივი ვარიანტები, მაგალითად არის თინეიჯერული ინსომნია, არის ასაკობრივი, ანუ მოხუცების ინსომნიები. მნიშვნელოვან როლს თამაშობს ძილის არევის მხრივ ტელეფონი, კომპიუტერი და ესეთი საშუალებები. ანუ პროგრესთან ერთად მატულობს და მატულობს სხვადასხვა ფაქტორები, ამას შეიძლება ცუდი ასახვა მოახდინოს აღნიშნულზე. ბევრი ადამიანი იძახის, რომ მეხსიერება გამიუარეს და ამოწმებთ, მეხსიერებას აბსოლუტურად ნორმაშია. Ну, ამის ერთადერთი მიზეზი არის სწორედ ეს ძილი, არასწორი ძილი და აი ამ საშუალებებთან ხშირი ურთიერთობა. აი ტელეფონი, ტელეფონი შეიძლება ტელეფონი ახსენით და გვაქვს ხომ რეალურ ცხოვრებაში ეს გამოცდილება, როდესაც ბავშვები, ჩვენი შვილები ტელეფონით ხელში დაძინებამდე იყენებენ ყოველთვის ამ ტელეფონებს. ეს რამდენად უშლის ხელს ჩაძინების პროცესს? რა არის ეს უშლის ძალიან ბევრ ამას, ანუ დაღამების მერე ბავშვების ტელეფონთან და კომპიუტერთან ურთიერთობა. ცოტა შორიდან რომ მოუაროთ, ჩვენი ძილი როგორ დგება? დაბნელების, დაბინდების მერე ჩვენი ორგანიზმი იწყებს მელატონინის სინთეზს. ეს ნივთიერება რაღაც დონეზე რომ მიაღწევს, ხო, უკვე ეს მოდის ძილის
მოსვლა, გვეძინება და გადავდივარ ძილისკენ, მე ეს ნივთიერება კიდევ გამოიყოფა რაღაცა პერიოდი, ძილს გვინარჩუნებს და ასე შემდეგ. აღმოჩნდა რომ ეს ტელეფონის ეკრანს, კომპიუტერის ეკრანს ჩვენი ტვინი აღიქვავს როგორც დღის შუქს და წვეთს მელატონინის გამოყოფა. შესაბამისად უკვე ხდება გამოფხიზლება, მელატონინის სინთეზი აღარ არის და მოქმედებს აი ამ ტიპით. ბავშვებში განსაკუთრებით არასასურველია, იმიტომ რომ ასევე ღამის განმავლობაში გამოიყოფა ზრდის ჰორმონი. შესაბამისად უკვე როდესაც არის ურთიერთობა ეკრანთან, ისევე როგორც მელატონინის, ასევე ზრდის ჰორმონის გამოყოფაც მცირდება. ამან შეიძლება უკვე სხვა შედეგები მოიტანოს, ანუ ზრდა ისეთი შეფერხდეს. ჭარბწონიანობასთან თუ არის კავშირში უძილობა? ჭარბწონიანობასთან დაკავშირებით იქაც გვაქვს რამოდენიმე სხვადასხვა მდგომარეობა. არის სინდრომები, როდესაც პირიქით სუძინავთ და მოდუნებულები არიან და სუძილისკენ იდიან. არის შემთხვევები, როდესაც თვითონაა უკვე სუნთქვის რიტმს და გულის მუშაობას უშლის ხელს და ამხრივ სვანაირად მოქმედებს. ესეთი ორგვარი დამოკიდებულება გააჩნია წონის რაოდენობაზე. ბატონო ზაზა, დასაწყისში ბრძანეთ, რომ სამდღიანმა, სამი ღამის უძილობამ შეიძლება გამოიწვიოს ინსულტი. ესეთი ძალიან ცუდი და საშინელი დაავადება, ხო? რაც ძალიან ბევრ პრობლემას იწვევს შემდგომ. კიდევ რას იწვევს, თქვათ, უძილობა? ნუ სამდღიანი არა, მაგრამ შეიძლება სამღამიანი არა, მაგრამ ერთღამიანი, ზოგადად ძილის დარღვევები. არა მხოლოდ ფსიქოლოგიური, არამედ ფიზიკური თვალსაზრისით. ფიზიკური თვალსაზრისით აქტიურად მოქმედებს საჭლის მომნელებელ სისტემაზე. აქტიურად მოქმედებს იმუნურ სისტემაზე. ცენტრალური ნერვული სისტემის მხრივ მოქმედებს მეხსიერებაზე, ანუ უკვე მეხსიერების დაქვეითება, ნუ საბედნიეროდ არა მუდმივად, უბრალოდ აი ამ ხანგრძლივი მოუძილობები, მაგრამ რაღაცა პერიოდი შეიძლება ეს პრობლემა გამოიწვიოს. მნიშვნელოვნად მოქმედებს კონცენტრირებაზე, ანუ საფრთხეს წარმოადგენს უკვე ისეთ სიტუაციებში, როდესაც მაგალითად მანქანის მართვა უწევს და ასე შემდეგ. ანუ შრომის უნარიანობა ქვეითდება. რა თქმა უნდა, კი, ხარისხი და შრომის უნარიანობა ქვეითდება. რეაქციაც იკლებს ხომ ალბათ, რა მოძრაობაში და ასე შემდეგ. კი, აბა რა. საავტომობილო კატასტროფების დიდი ნაწილი ხდება სწორედ ასე გამოუძინებლობის შემთხვევაში. და რითი ვაწესრიგებთ, თქვათ, ძილს რა, რა მეთოდები არსებობს ამასთან დაკავშირებით? ბავშვების შემთხვევაში საინტერესოა ალბათ. აი ჩვილი ბავშვი, აი წლამდე ბავშვების შემთხვევაშიც არის ხოლმე, რომ იქ არ არის ესეთი, თქვათ, ან ტელეფონის საკითხი, ან სხვა ისეთი, თქვათ, გარე ფაქტორი, მაგრამ ბავშვს არ ძინავს, არ იძინებს. ცითრა, თვითონ ძილის დარღვევები გვაქვს ორი ტიპის, არის ინსომნიები და პარასომნიები. ეს ინსომნია არის თვითონ ძილის დადგომის გაძნელება, ძილის შეკავების გაძნელება, ან გამოღვიძებში გამოღვიძებები. პარასომნია არის სხვადასხვა ტიპის აქტივობები ძილის დროს. ხა, ბავშვებში სწორი ბრძანეთ გვაქვს ასე ცალკე მდგომარეობათ არის გამოყოფილი ჩვილი ბავშვების პროტოდისომნია. ეს შესაძლებელია იყოს ertsulovnebis პერიოდის რაიმე სხვადასხვა მდგომარეობებით. ხშირად იწვევს ტემპერატურის არასწორი მენეჯმენტი ბავშვის ოთახში. ბავშვის ოთახში. ეს დიდეთ მოქმედებს, მე მგონია. კი, რა თქმა უნდა, ხო. ანუ ბევრი სხვადასხვა ფაქტორებია, რაც ხელს უშლის უკვე აი ჩვილასახში. კვების არასათანადო მონელება, ხო, დიდი რაოდენობით კბილის აკვები, რაც შებერილობას იწვევს ეს მცირე ასაკის ბავშვებში. შემდგომში მოდის უკვე მდგომარეობები, ისევ აი ინსომნიების ტიპის, როდესაც არ ხდება სათანადოდ ბავშვის ენერგიის მენეჯმენტი ან ემოციის. ანუ ეს რა მდგომარეობები ხა? ბავშვი არის ენერგიული არსება, ხო? როდესაც დაიწყო სიარული, მან უნდა იაროს, იმოძრაოს, იაქტიუროს, ეს ჩვეულებრივია. ბევრ შემთხვევაში არ ხდება ბავშვის სათანადო ყურადღების მიქცევა, რომ გარეთ გაიყვანონ, ფიზიკურად იაქტიურო და ეს ენერგია არაძლევს საშუალებას, რომ დაიძინოს და მოდუნდეს, ხო? ემოციური, ანუ დაძინებამდე არ არის სასურველი მინიმუმ 2 საათის განმავლობაში ზედმეტად ემოციური ფილმები, ზედმეტად ემოციური აქტიური თამაშები, ხო? შემდგომ ასაკში უკვე ქრჩება ისევ ეს ენერგია, ხო, საინტერესო მომენტია, რომ ბავშვებში
სადღაც 2-3 წლის ასაკში, როდესაც სიზმრები უაქტიურდება, მაგდრო შეიძლება შექმნას გამოგვიწებები. ამ ასაკში ასევე თუ ბავშვი რამე სტრესულ გარემოში იმყოფება, შესაძლებელია გააქტიურდეს პარასომნიები, ანუ ტირილი და ეს აქტიურად საუბარი ძილში ამას პარასომნიას ერთ-ერთი ფორმა პარასომნია არის სომნამბულიზმი ანუ სიარული ძილში სომნოლი კი რას თქვენ ბრძანეთ ანუ ეს საუბარი ძილის დროს ჩვენ რომ თვარეულს ვეძახით ხო ხო არის ღამის შიშები და ღამის кошმარი ბატონო ზაზა აბსოლუტურად მხოლოდ ბავშვებზე ზრდასრულებშიც საკმაოდ ხშირია შემთხვევა ერთადაც ახლა საუბრობდით შფოთვით რა ღვიძება აი იგივე რა შეიძლება უწოდოთ შეხტომა ხომ ალბათ როდესაც ახალჩაძინებულზე რაღაც შეხტომით იღვიძებს და შფოთვით ადამიანი ასეთ შემთხვევაში დასთან გვაქვს საკმე თვითონ თუ საკმე საუბრობთ ძილში ქრთომებზე ეს არანაირი პათოლოგიური მომენტი არ არის თუ გამოგვიძება არ ახლავს და უცებ რომ გქონია საიდან და ჩამოვარდი ეს ჩეკი ჩამოვარდნენ და ესეთი მომენტები ძირითადად ახასიათებს ხოლმე სტრესულ მდგომარეობებს ანუ ჩვენ გვაქვს ნივთიერება კორტიზოლმა სტიმულირებელი ჰორმონი ანუ სტრეს ჰორმონი რომლის მაღალი დონე იწვევს აი ასეთ გამოვლინებებს ჩაძინებისას თითქოს რაღაც გვეჯახებას აი რაღაც ვარდებით ესე ჩვეულებრივი მექანიზმია, იმიტომ რომ სტრესი არის სიგნალი, რომ არის საფრთხე, ამიტომ ღრმად არ უნდა დავიძინოთ და ჩვენი ფსიქიკა გვიწყობს აი ასეთ პაუზებს ძილში. დიახ, და გადამეტებული ყובה თუ შეიძლება იყოს ასევე უძილობის წინაპირობა. რა თქმა უნდა, საღამო საათებში. როგორც ვთქვით, ხომ ღამის განმავლობაში ღრმაზილის სტადიაში ხდება საჭმის მომნელებელი სისტემის გადაწყობა და დასვენება. ამიტომ სასურველია რომ დავასვენოთ საჭმის მომნელებელი სისტემა და არ იყოს დიდი რაოდენობით საკვები განსაკუთრებით ის საკვები რომელსაც ხანგრძლივი მომნელება ჭირდება მაგ დროს თქვენ ბრძანეთ რომ სხვადასხვა სახეები არსებობს ანუ არის როდესაც ჩაძინება უჭირს ადამიანს და მეორე როდესაც ხშირად ღვიძება და მეორე ძილის შებრუნებას რომ ეცახით აი ეს უჭირს ალბათ მიდგომათ შესაბამისად მეთოდებით როგორ მოვიწესრიგოთ ძილი არის განსხვავებული აი მეთოდებზე რომ ვისაუბროთ როგორ უნდა მოვიწესრიგოთ ძილი როდესაც ჩაძინება გვიჭირს თქვა და როგორ ვიქცევით მაშინ როდესაც ხშირად გვეღვიძება და ვეღარ ვიძინებთ ცეთრა ძალიან ბევრ ქვეყანაში არის უკვე ცალკე სპეციალისტი, ანუ ძილის ჰიგიენის სპეციალისტები, რომ ცალკე მეცნიერება, ანუ როგორ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის მოწესრიგება. ერთი. დიახ. ოთახი, სადაც გძინავს. უნდა იყოს ექვემდებარებოდეს აი ძილის ჰიგიენის ნორმებს. სასურველია 22 გრადუსზე მაღალი ტემპერატურა არ იყოს ზედმეტად მშრალი ჰაერი, რომ ეს გამოღვიძება, გამოიწვიოს ასუნთქი, გზების გამოშრობა. საუბედუროდ ხმაურის დონე ქალაქში მომატებული, ანუ ფონური ხმაური და ესეც ნეგატიურად მოქმედებს ძილის ხარისხზე. სოფლის მოსახლეობაში ბევრად უკეთესია ძილი ვიდრე ქალაქში, ანუ შეიძლება მაინც რაღაც ესეთი ხმარი იყოს, მაგრამ ფონურად იყოს. ზედმეტი ხმაური, განათება, განათების შესაბამისობა, თეთრი შუქი, რომელიც ძალიან ნეგატიურად მოქმედებს ძილზე და ბევრ ქვეყანაში აიგრძალა ეს დღის განათებები ოფისებშიც და სახლებშიც, ანუ აი ეს ფაქტორები უნდა დავიცვათ. რა შეეხება თვითონ შეკავება, შებრუნებას და ასე შემდეგ, ხო? ბევრი ამბობს, რომ ეს თვითონ მოშარდვის პრობლემა, რომელიც აღვიძებს და ასე შემდეგ. აი აქაც საჭიროა რომ მიმართოთ უროლოგს ან სხვა სპეციალისტს, იმიტომ რომ ჩვენ ორგანიზმში გვაქვს ანტიდიურეტინი, რომელიც შეწოვას აკეთებს და დიდი რაოდენობით გამოყოფა არ უნდა ხდება. დიახ, ანუ ღამის განმავლობაში ამ ფაქტორით არ უნდა შევიდეს. რა თქმა უნდა, კი, ანუ ეს ბუნებრივად ჯანმრთელ ორგანიზმს ეს არ უნდა აწუხებდეს, ამიტომ საჭიროა უროლოგთან და შესაბამის სპეციალისტებთან მიმართვა. რა შეეხება თვითონ ძილის შებრუნებას, ხო ხა? გამოღვიძება ხდება REM ფაზაში, ეს არის ეგრეთ წოდებული სიზმრების სტადია. 2-3 ჯერ აქვს ღამის განმავლობაში ეს ფაზა. ხა როგორც კვლევებმა აჩვენა, გავიღვიძებთ 6 საათზე თუ გავიღვიძებთ 9 საათზე, ამაში დიდი განსხვავება არ არის. თავარია რა დროს დავიწინეთ. ანუ სრული ციკლი ძილის ღამის განმავლობაში შედგა თუ არა. ისე ბუნებრივი რაც არის ჩვენი, ხო, რასაც ისტორიულად და დიდი ხნის განმავლობაში ვახორციელებით, იყო ის, რომ ახალ დაღამებულზე დაძინება და გათენებულზე გაღვიძება. აი ამ ბიოლოგიურ რითმზე ამ ჩვენი წინაპრები ასე ცხოვრობდნენ. რა თქმა უნდა, ჩვენი ორგანიზმი ამაზეა მორგებული, იმიტომ რომ ათასობით თაობა აი ასე ცხოვრობდა და
ეს დღევანდელმა პროგრესმა შეცვალა. აი ძირითადად ჩაძინების პროცესზე ვსაუბრობთ ბატონზადე. საინტერესოა გაღვიძების პროცესი როგორია? აი არიან ადამიანები, რომლებთაც არც მაღვიძა არ არის, ტელეფონის ზარი არ აღვიძებთ ხომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. ესეც არის თუ არა რაღაც დარღვევასთან დაკავშირებული ძილის პროცესში? თითქმის ძილის დარღვევა სიმპტომის სახით გვაქვს მთელ რიგ პათოლოგიების დროს, მაგალითად დეპრესიის ერთ-ერთი მახასიათებელია ან ძილიანობა, რომ შეუძლია 2-3 დღე გადააბას და იძინოს ადამიანმა, ან უძილობა, რომ დღეების განმავლობაში ვერ იძინებს. იგივე ბიპოლარული მდგომარეობები, შფოთვითი მდგომარეობების მთელ რიგ ტიპებს ახასიათებს ჩაძინების გაძნელება, დაღლილი გაღვიძება და ძილი, რომელმაც გამოძინების შეგრძნება ვერ მოუტანა. ანუ ასევე ძილს უკავშირდება ჰიპერაქტივობის და კონცენტრაციის დეფიციტის სინდრომი, ანუ ბავშვები, რომლებიც სწორედ ამ ენერგიის მენეჯმენტის გამო სათანადოდ კარგად ვერ იძინებენ. დიახ, როდესაც ძალიან ძიმე დარღვევა თქვა ძილის, იქ თუ ურჩევთ ხოლმე რაიმე მედიკამენტს, ხა რა თქმა უნდა არ გთხოვთ რომ დაასახელოთ, მაგრამ ან ბუნებრივ საშუალებას, იმიტომ რომ არიან ადამიანები, ვისაც სერიოზული პრობლემა აქვს და თქვენ ძალიან რას იწევს, ხო? სამდღიანი უძილობა ისუც იწევს. რა თქმა უნდა ვურჩევთ, რა თქმა უნდა ვურჩევთ, კი არა, ბევრ შემთხვევაში აუცილებელიც არის შემთხვევები, როდესაც თვითონ ძილი ხელოვნურად დაარღვია ადამიანმა ხანგრძლივი უძილობების. ბევრი ადამიანი ძილს ებრძვის, იმიტომ რომ არ გსურთ დროის დაკარგვა, ასეთ რაღაც განსაკუთრებით თინეიჯერულ ასაკში ხდება ეს. როდესაც ხდება ასეთი არევა, იქ საჭიროა გადმოტანა, ანუ სწორ რეჟიმში ჩაყენება, ამისთვის გამოიყენება მედიკამენტები. დიახ, მაგრამ ზოგი ხომ არის, ესე იგი, ფიზიოლოგიურად ტოროლა და ზოგი ფიზიოლოგიურად ბუანო, იმას გულისხმობს, ზოგს უყვარს ძალიან ადრე ადგომა და თავს კარგად გრძნობს, მხნედ გრძნობს და ურჩევნი ადრე დაიძინოს, ნუ ზოგს უბრალოდ არ ეძინება. ესე იგი, გამთენიამდე არ ეძინება და მეორე 2 საათამდე ძინავს. ცითრა არის ჩვენი ორგანიზმი, არის თვითმყოფადი, ძალიან კარგად ორგანიზებული სისტემა, რომელმაც ძალიან კარგად იცის, როდის რა უნდა გააკეთოს. ის, რომ აი ციркуლარულ ბიოლოგიურ რიტმში პიკზე ადამიანები გადიან სხვადასხვა დროს, ხომ ესეც მაინც შექმნილი არის ადამიანის მიერ. ბუნებრივი რაც არის, ბუნებრივი არის, აი რაც ვთქვით, ხომ? დაღამებიდან მალევე დაძინება და დილით გამთენიეს ეს გახვიჩება. და შევაჯამოთ ბატონზაზე ჩვენ საუბრის ბოლოს, ჩვენ დღევანდელი შეხვედრა, რამდენად არის ეს პრობლემა დღეს საქართველოს რეალობაში, მომართვიანობის კუთხით როგორია მომართვიანობა ამ საკითხთან დაკავშირებით და ზოგადი რჩევები კიდევ ერთხელ რომ მივცეთ ჩვენს მაყურებელს, როგორ უნდა მოვიქცეთ რომ მოვიწესრიგოთ შედარებით ჩვენი ძილის რეჟიმი? ეს პრობლემა მთელ პლანეტაზეა დღესდღეობით საუბედუროდ. ხელოვნურად ქმნიან ამას, ბევრი ფაქტორი ეხმარება, ესეთი გააქტიურებული სოციალური ქსელები, მასმედია და ნუ ასე შემდეგ, ხო. რაც შეეხება თვითონ ჩათვალეთ, რომ ძილი ფიზიკური და ფსიქოემოციური ჯანმრთელობის მთავარი დასაღრდენია ჩვენ ორგანიზმში. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ბავშვებში, იმიტომ რომ ძილს უკავშირდება ზრდა, ძილს უკავშირდება ორგანოების გადაწყობა, დასვენება, მეხსიერება და ბევრი რაღაცის ათვისება. ანუ ბავშვებმა განსაკუთრებით ბევრი უნდა ითვისონ. ამიტომ თუ არის პრობლემები ამ მხრივ, აუცილებლად უნდა მივმართოთ სპეციალისტებს, რათა შესაბამისად დავეხმაროთ. და მთავარი, ჩვენ კარგად ვიძინებთ მაშინ, როდესაც ფიზიკური ენერგია არ გვაწუხებს და ზედმეტი ემოციური ენერგია არ გვაწუხებს. ამიტომ ძილის ინა პერიოდში შეირნობა, სიმშვიდე ბავშვებში, მოვერიდოთ კომპიუტერულ თამაშებს და თამაშებს, სასურველია დაძინებამდე 2 საათით ადრე გადავდოთ ტელეფონი ან სხვა ეს სოციალურ ქსელებში არ დავიწყოთ ზედმეტი აქტიურობა. მოგვიწესრიგდება. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის, მობრძანებისთვის, დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ. ფსიქოლოგი ზაზა ვარდიაშვილი იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი.